სამუშაო შეხვედრა ველსის სამიტის წინ ნატოს სამიტის მონაწილე დელეგაციის წევრებმა პრეზიდენტის ხელმძღვანელობით მოსამზადებელი სამუშაოებზე იმსჯელეს. პრეზიდენტმა მათგან ამ თემაზე ანგარიში მოისმინა. ნატოს სამიტი ველსში 4 და 5 სექტემბერს გაიმართება და საქართველოს დელეგაციას ქვეყნის პირველი პირი გიორგი მარგველაშვილი უხელმძღვანელებს. პრეზიდენტს მოახსენეთ ყველა დეტალი ამ საკითხებთან დაკავშირებით. ჩვენ წასვლამდე კიდევ გვექნება ერთი შეხვედრა, სადაც საგარეო საქმეთა სამინისტრო, ევროატლანტიკური სახელმწიფო მინისტრის აპარატი და თავდაცვის სამინისტრო ერთობლივ წინადადებებს წარმოადგენს სამიტზე საქართველოს მიერ ჩასატარებელ ორმხრივ შეხვედრებზე, მრავალმხრივ შეხვედრებზე. სამზადისი კარგად მიდის და დარწმუნებული ვართ, რომ ამ სამიტის მერე საქართველო ექნება უფრო დაცული და ბოლომდე ინტეგრირებული ნატოსთან. მიმდინარეობს მუშაობა იმ თემატიკაზე, რომელიც ჩვენთვის მნიშვნელოვანია და რაც უკავშირდება ამ სამიტზე საქართველოს პროგრესის ასახვას და იმ მიზნებს და იმ ამოცანებს, რომელიც განსახორციელებელი გვაქვს. და რამდენიმე დღე კიდევ არის სამიტამდე დარჩენილი და შესაბამისად ყველა ის კონკრეტული დეტალი, რასთან დაკავშირებითაც მუშაობა მიმდინარეობს, მნიშვნელოვანი იყო შეთანხმებული, კოორდინირებული.